Mi vesalme pimagurebels. Replika iqo aseti ნინომ თქვა კარგად გვახსოვს გრეჩი ხამ როგორ გაყიდაო და კიდე კარგი გაყიდა თორე რაშარში ვიქნებოდი ხო წარმოგიდგენიათ რაშარს გადავჭით თურმე თურმე ასე რომ რაც იყო იყო ახლა მართლა ჩვენ აქ არა ვართ მოსული იმისთვის რომ ვისაუბროთ წარსულზე 9 წელი მართლა გადაგვიყვანეს წინა 9 წელში და საერთოდ წელთაღრიცხვა აგვირიეს საფრთხობრობით არ ვიცით იმიტომ რომ მე ამ ადამიანებმა ვერ მოახერხეს საკუთარი იდენტობის დადგენა პოლიტიკური თუ არა წინა ხელისუფლებასთან მიმართებაში ხო აი წინა ხელისუფლებით იწება და მთავრდება ამათთვის ზოგადად პოლიტიკური არსებობა ეს მათი პრობლემა მაგრამ რა მინდა ვთქვა ძალიან მომწონს Edison Research-ის ტენდენცია და არა კონკრეტული რეიტინგები პოლიტიკოსებისა და ციფრები, ეს მაინც სხვა თემა. მე ძალიან მომწონ ზოგადი სურათი, რომელიც დაიხატა, ის რომ ამ მრჩეველი არის ძალიან აქტიური და ეს იმას ნიშნავს, რომ არის ძალიან გაბრაზებული და ეს ყველა ჩვენთაგანმა ვიცით ჩვენს გარშემო ყველას გვაქვს რაღაც ახლობლო სანაცნობო წრე, დავდივართ რეგიონებში და მე მართლა ახლა ვიყავი აჭარაში, გურიაში და სამეგრელოში. გქონდა რაღაცა შეხვედრები მოსახლეობასთან, დიდი ხანია სამეგრელოში, ჩემ სოფელში არ ყოფილვარ და აი ახლა თავისუფლებას მივცემ, ვიხუმრო, რომ მე მაქვს ჩემი კვლევის შედეგები. 40% იყო თქვენ ამოწყდით, 60 გადაშენდით. აი და ახლობით ასეთი კვლევის შედეგებია იქ რეგიონებში, რომ ხო, ნუ რა, ნუ ამოწყდება, ნუ გადაშენდება, მაგრამ ამ ხელისუფლებას რესურსი საერთოდ რომ არ აქვს უკვე იმისთვის, რომ შეძლოს ქვეყნის მართვა, ეს არის ყველასთვის ძალიან ცხადი და თვალსაჩინო. არ ეყოფათ რესურსი არც გაყალბებისთვის, მაგრამ მე ვშიშობ ერთ რამეს, რომ ძალადობა ძალიან სერიოზული და ეს ძალიან ჩანს, კარგად ჩანს რეგიონებში დაშინება. მოსყიდვას კი აღარ უნდათ უკვე პირდაპირ ძალადობაზე არიან გადასული, მაგრამ ხალხი იმდენად არის გაბრაზებული, რომ ამასაც გაუძლებს მეღმადავარ დარწმუნებული. ხო ნახეთ, რატო აღარ უნდათ მოსყიდვა, ფული ენანებად გამოყოფილ ფულს ეხავენ და მარტო დაშინებაზე გადადიან. არის რამდენიმე ფაქტორი, რომელიც ამ არჩევნებს კიდე განასხვავებს წინა საპარლამენტო არჩევნებს ისაგან, რომელიც ფაქტიურად მთლიანად ოპოზიცია მოიგო, ანუ მოიგო ქართველმა ხალხმა ეს არჩევნები, მაგრამ მოხდა ის, რაც მოხდა. არის კიდევ უფრო განსხვავებული მოცემულობა, ერთი ის, რომ გუნდი გაირღვა ძალიან სერიოზულად და პრემიერი, ანუ ხელისუფლების უმაღლესი პირი არის ახლა ოპოზიციაში. ეს ერთი, რაც ძალიან ცვლის მოცემულობას და მეორე მოცემულობა, რაც შეიძლება მოხდეს ასევე, რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის ლიდერი და ყველაზე მაღალი კალიბრის ერთ-ერთი პოლიტიკოსი ის აქტიურად გამოჩნდეს. ანუ ჩვენ ჯერ კიდევ არ ვიცით როგორ მივალთ იმ არჩევნებამდე რა ფორმით, მაგრამ სურათი რასაც ხედავთ გამოკითხვების დროს, ხომ არის ძალიან დამაიმედებელი. თუნდაც იმიტომ, რომ სრულიად ფიასკო განიცადა იმან, რომ იდეამ, რომ საქართველოში პრორუსული განწყობები იყო მზარდი, და ეს ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. კი, სულ იყო ეს განსარო, ნელ-ნელა ნაბიჯ რუსეთში და მერე შევეჩვევი თითქოს და აი რა უნდა მოგვეწონოს, რას უნდა აი სწორედ 5 ივლისი, როდესაც ჩემთვის ამ ხელისუფლებამ ლეგიტიმაცია მთლიანად დაკარგა 20 ივნის პირველად. იმის მერე ის უბრალოდ არ არის ლეგიტიმური ხელისუფლება და როდესაც სახელმწიფო გადატრიალებისთვის ადამიანებს აპატიმრებდნენ, მე მქონდა ეს განცდა, რომ სახელმწიფო გადატრიალება მოაწყო ამ ხელისუფლებამ და ჩვენ მოქალაქეებს, რომელიც ვიყავით 20 ივლისს, აბსოლუტური უფლება გვქონდა მორალური და პასუხისმგებლობაც იმაზე, რომ ეს ხელისუფლება უნდა გაგვედევნა და მოგვეშორებინა მაშინვე თავიდან. ფიზიკური ძალა არ გვეყო ამისთვის, სიმართლე გითხრათ. მაგრამ ჩვენ დრასაკურველა, ჩვენ პასუხისმგებლობა და მორალური უფლება ამისი ქონდა. გარდა მაგისა, 5 ივლისი ეს იყო საბოლოო, როგორ გითხრათ, საფლავზე, პოლიტიკურ საფლავზე მიწის მიყრა, რაც მოხდა. მაგრამ ხო 53 ჟურნალისტი ერთ დღეს, აი ომში,
ალბათ ახლა ავღანეთში ტალიბანი რომ ბრძოლობს იქ 53 იბრძვის 53 ჟურნალისტი არ დაშავდება ერთი დღის განმავლობაში. კიდევ ერთი მომენტი 33 ადამიანი არის დაკავებული ძალადობისთვის. ანუ 53 ადამიანი გალახა 33-მა, ანუ თითო ორს ურტყავდა თუ აი რა მათემატიკა დათვალეს, არ ვიცი. ფაქტი არის, რომ იქ ბევრად მეტი ადამიანი ჩანს კადრებში, ვიდრე ძალადობდა, ვიდრე 33. ის რომ ევროკავშირის დროშა ორჯერ საგანგებოდ ჩამოიღეს და ნაფლეთებად აქციას და რაც მთავარია ბრძანების გამცემი, ვინც ბრძანება გასცა კადრებში კარგად ჩანს, რომ ჩამოიღეთ ეს დროშა, იმას ბონუსად ტელევიზიის მაუწყებლობა საჯარო სიხშირე მისცეს. ახლა ეს კიდე სხვა თემაა დამოკი, მაგრამ პასუხი აი ამაზე სწორედ არის აი ეს კვლევები, რომელიც ჩვენი საზოგადოების განწყობას ასახავს, იგ ჩვენი ქვეყნის კურსის და ვექტორის მიმართ. ანუ ფაქტობრივად ბიძინა ივანიშვილმა ვერ შეასრულა თავისი ამოცანა, მან ვერ შეძლო რომ საქართველო მოემზადებინა ისე, რომ ერთი ნაბიჯი ყოფილიყო რუსეთში შესვლა. ეს არ ხდება. საქართველო არ არის ამისთვის ზად და არც არასოდეს არ იქნება. ჩვენ საკმაოდ დიდი მსხვერპლი გვაქვს 30 წლის განმავლობაში გაღებული ჩვენი თავისუფლებისთვის და უბრალოდ შეუძლებელია ეხლა რომ ეს მსხვერპლი აი ესე წყალში ჩაი. დავივიწყოთ და წყალში ჩავყოთ. ეს არის გამორიცხული და მე ძალიან მახარებს, რომ ეს ჩანს ჩვენი საზოგადოების განწყობაში. მეორე, ახალგაზრდა თაობა, რომელიც სრულიად შეცვლილია, სრულიად სხვა დამოკიდებულებები აქვს და მე მაქვს ძალიან ინტენსიური შეხება ახალგაზრდებთან და ზუსტად ვიცი, როგორ ჯანსაღათის უყურებენ ისინი მოვლენებს და როდესაც დგება გადამწყვეტი მომენტი და მე მიმაჩნიან, რომ ეს არჩევნები ახლა არის გადამწყვეტი მომენტი, იმიტომ რომ ეს არ არის არჩევნები მართლა თვითმართველობისა, იმიტომ რომ ჩვენ არ გვივარგა კონსტიტუცია, არ გვივარგა ხელისუფლება და არ გვექნება ნორმალური თვითმართველობა. ამიტომ უკუღმა არ შეიძლება დაიწყო რაღაცები. შესაცვლელია ხელისუფლება, შესაცვლელია რეალური თვითმართველობა არის დასამკვიდრებელი ამ ქვეყანაში და მე მართლა საინტერესოა ვინ იქნება საკრებულოში. ამიტომ ჩვენ ვერ ვილაპარაკობთ. ეხლა რა შეეხება საპატრიარქოს როლზე. სამწუხაროდ ჩვენ ისე ვართ იმ საბჭოთა სისტემის მართველობის ქვეშ, რომელიც ვერ შეიცვალა და არ შეიცვალა ამდენი ხნის განმავლობაში და რას გულისხმობ. ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებაში ყავს მოზიარეები. ეს არის კრიმინალები და საპატრიარქო. ანუ ბიძინამ, რომელსაც მე ძალიან კარგად ვიცი, რომ დიდად შეიძლება არ მოსწონს ის ფაქტი, რომ საპატრიარქო უნდა ჩაეზიარებინა ხელისუფლებაში, მაგრამ სხვაგვარად არ გამოუვიდა. იმიტომ რომ ეს არის დღევანდელი ჩვენი მართვის სისტემა. ეს არის ის მანკიერება, რომელიც არის აუცილებლად დასაშლელი. თუ არა ჩვენ ვერასოდეს ვერ წავალთ წინ, მაგრამ ის რაც მოხდა 5 ივლისს და რასაც ძალიან შეეცადა საპატრიარქო, რომ პასუხის მგებლობა არ აეღო და რაღაცა გზები შემოვლითი ეპოვა 5 ივლისზე. თუ ვინმე დააზიანა, პირველ რიგში დააზიანა საპატრიარქო, რა საკურველია. ეხა ეს ძალიან სერიოზული თემაა, ამისთვის არც დრო გვაქვს სახელმწიფოსა და ეკლესიის დამოკიდებულება. ეს არის ძალიან ღრმა, ძალიან სერიოზული თემა და თუ ეს არ გასწორდა, ჩვენ ძალიან ბევრ პრობლემის წინაშე აღმოჩნდებით კიდე, მაგრამ თავი ის არის, რომ აი ეს ძალები, რომლებმაც ბევრი იხმაურეს 5 ივლისს, არ არიან ბევრი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხმაური იყო ბევრი, მაგრამ ძალა არ არის დიდი. ამიტომ 2 ოქტომბერი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ზღურბლი ჩვენი ქვეყნის ცხოვრებაში. იცით, ეს ნებისმიერ შემთხვევაში პოლიტიკური მოცემულობა იცვლება. აი არჩევნების ნებისმიერი შედეგი, რომელიც როგორიც არ უნდა დადგეს, ცვლის იმ პოლიტიკურ მოცემულობას, რომელშიც ჩვენ ახლა ვარ და მე ერთი რამ მინდა ვთქვა მედიასთან დაკავშირებით, თუ მომცემთ ამის უფლებას. მე არ ვიცი, საიდან დამკვიდრდა და საიდან მოვიდა ასეთი დამოკიდებულება ხელისუფლების მხრიდან. შენ ხარ პარტიული ტელევიზია, მე არ დაგელაპარაკები, არ გაძლევ ინტერვიუს.
ესეთი ვინთქვა რომ პარტიას ტელევიზია კონდეს ეს დანაშაული არ ვიცი. მეორე თუ პარტიული ტელევიზია იმ პარტიას ყავს ამომრჩეველი და იმ ტელევიზიას ყავს მოქალაქე და ნებისმიერი ხელისუფალი ვალდებულია თუნდაც ერთი მაყურებელი ერთი მოქალაქე რო ყავდეს ტელევიზიას კეთილი ინებოს და გასცეს მის კითხვებს პასუხი. ასე რომ ეს რომ მე არ გაძლევ ინტერვიუს, იმიტომ რომ შენ ხარ პარტიული ტელევიზია ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ პარტიული სიბრიყვია ეს და მე მგონი ამას არ ვიცი რა ქვია ოცნების ნოუ-ჰაუ. კი, მესმის რომ წინა ხელისუფლება ბოიკოტს უცხადებდა ტელევიზიას დაუშვათ არ მიდიოდა, მაგრამ არ დაგელაპარაკები და კითხვაზე პასუხს არ გაგცემ. ეს არის წარმოუდგენელი სიბრიყვე, რომლის უფლებაც არავინ ჩვენც არ გვიშვებენ თავის პარტიულ ტელევიზიაში საერთოდ. აბსოლუტურად გვიშვებიან. არ არ საერთოდ აგებათ. იმედი აკეთილია ოპოზიციაში. იმედს გაუხსნია ხოლმე. არ გვიშვებენ. ეხლა პიპრები არ უთი რამდენიმე. ეგ არის ყველაზე დიდი არის. რამდენიმე ცოტა ადრე შესული, რამდენიმე ბოიკოტის ცოტა ადრე დამღები იმისთვის არის ხოლმე ღია ისე მსუბუქად ოღონდ ძალიანაც არის. კიდევ თქვა, აი სიბრიყვესთან დაკავშირებით და ის სიბრიყვე რაც მოყვა ეთერებში ამ ბოლო დროს ძალიან პოპულარულ თემას, რომელიც უროლოგიის თემას უფრო განეკუთვნება ვიდრე საარჩევნოს და პოლიტიკურს, მე მაინტერესებს როგორ აძლევს თავს უფლებას ქართული ოცნება და თუნდაც მერობის კანდიდატი მათი, რომ ეხლა აყენებს კითხვის ნიშნის ქვეშ იმ ადამიანის ასე თქვა ნარკო დამოკიდებულებას, რომელიც ყველაფრის მინისტრი იყო ამ ქვეყანაში, რისი მინისტრი შეიძლებოდა და იყო პრემიერ მინისტრი და სუპერძალოვან მინისტრს აწერინებდნენ კადრები თავობა არა წვალობენ აშკარად აქვთ რაღაცა ვიდეო ამორჩევლს როგორ აქვს ხარდამჭერები თავში ამორჩევლი შეურაცხყოფაა თავში ამორჩევლი შეურაცხყოფაა მე ფიქრობ რომ ეს არის ჩვეულებრივი აგონიის ნიშანი ეს არის ის გენერალური ხაზი ძალიან სწორი ანალიზი იყო ქალბატონი ფიქრიასი რომ ჩაუვარდა თავარი ხაზი რაც უნდა გაეკეთებინა და ამიტომ ეხლა არიან რა ვიცი არ მინდა შეიძლება გავაკეთო მაგრამ მაგაზე და ფიქრიამ რომ თქვა მერე დაოფიქრდი და კი აი მე ხა მოვისმინე თუ არა მაშინვე რკინისისა არა არგუმე აბა ხო ნუ სრულიად მომზადებლად შევარდნენ ტიპები თაის ისტორია და ლიგას მოიგებს ამას რანაირად იყოდნენ და ტურიზმის გარდა რაღაცას მოიგონებდნენ როგორც გარეჯი იყო ანუ ამაზე აკრიფეს ეხლა უნდა ყოფილიყო იყო მაგრამ ჩაიშალა და სამწუხაროა რომ ადამიანის სიცოცხლე შეეწირა ამ საბრალო ლექსოლაშქარავამ ჩაუშალა ეს თემა დიდი მადლობა ეს არჩევნები ლექსოლაშქარავას არჩევნები